არითმეტიკულ საშუალოზე ვისაუბრ უთმოდ ისოთა, რა არის საერთოდ არითმეტიკული საშუალო. არითმეტიკული საშუალო, ცოტა ზოგადად რომ ვთქვა, არის რიცხვი, რომელიც ინფორმაციას გაძლევს, გარკვეული სახით ინფორმაციას გაძლევს რამდენიმე მონაცემზე ერთდროულად. ანუ რაღაც რამდენიმე მონაცემი რომ კონდეს, იმის ნაცვლად რომ ყველა ეს მონაცემი გამოვიყენო, რაღაც ის დასახასიათებლად შეიძლება გამოვიყენო საშუალო არითმეტიკული, რაც ზოგჯერ საკმაოდ კარგი ინფორმაციას იძლევა. მოდი გავარჩიოთ მაგალითები და უკეთ გამოჩნდება რა ზავსაუბრობ. აი მაგალითად ავიღოთ 1, 3, 5, 5 და 20. აი ესეთი რიცხვები. და ახლა მაინტერესებს რა არის ამისი საშუალო, ამისი არითმეტიკული საშუალო. იმისთვის რომ ეგ გავიგო, უნდა შევკრიბო ეს რიცხვები ჯერ, ესე იგი 1+3+5+20. ეს არის 29, 29 სტოლი, ამათი ჯამი არის 9 და +20. და მე რასაც მივიღებ, უნდა გავყო ამ რიცხვების რაოდენობაზე. 1, 2, 3 და 4. 4 რიცხვი მაქვს, ამიტომ 29 უნდა გავყო 4-ზე. ესე იგი 29-ს ყოფთ 4-ზე. ხო ნახოთ. 2-ში პირდაპირ არ მოთავსდება, 29-ში მოთავსდება 7 ჯერ, იქნება 28. შემდეგ 1-ში მოთავსდება არც ერთხელ, არა, 1-ში არა, მაგრამ ჩამოვიტანოთ. 0. 10-ში მოთავსდება 2 ჯერ, ესე იგი 8. 20-ში მოთავსდება 5 ჯერ. ესე იგი 7 მთელი აღარ გამოკლებ აქ, 7.25. ანუ გამოდის რომ აი ამ რიცხვების საშუალო არითმეტიკული, თურმე, აი ესე მივიდა წერ. საშუალო არითმეტიკული. ტოლი არის 7.25. ესე იგი ეს საშუალო არითმეტიკული რაღაცნაირად ამ რიცხვებს შორისაა მოთავსებული და გარკვეულ ინფორმაციას გვაძლევს ამ რიცხვებზე. რა თქმა უნდა, ყოვლის მომცემ ინფორმაციას არ გვაძლევს, იმიტომ რომ კაცმა არის ახლა მარტო საშუალოც რომ შეხედავ, რიცი საშუალო არის. მაგრამ სხვა რამდენიმე მონაცემთან ერთად, რომელსაც ასევე ვისწავლით, მედიანა, მოდა და ასე შემდეგ, მომავალ ვიდეოებში, ნახავთ რომ ძალიან კარგი მახასიათებელი არის ეს. იმისთვის რომ ბევრი მონაცემი ერთდროულად არიყო და უბრალოდ დაახლოებით შეხედო როგორ გამოიყურება რაღაცა მონაცემები, რა ხასიათი აქვს მონაცემებს. კი, მოდი, მოდი ასწავშალოთ და კიდევ რამდენიმე მაგალითი გავაკეთოთ. ესე იგი, თქვათ გვაქვს ესეთი შემთხვევა, რომ 4 ტესტი წერეთ, 4 გამოცდა წერეთ და შედეგები იყო 80, ჩვენი შედეგი 81, 87 და 88, თქვათ. და ახლა მაინტერესებს საშუალოდ რა შედეგი ავიღე ამ გამოცდებზე, საშუალო რა იყო ჩემი. ამისთვის ჯერ შევკრიბოთ 4-ვე, ესე იგი 80 დავუმატოთ 81, დავუმატოთ 87 და დავუმატოთ 88. პლუსი აქ. ხო ნახოთ, 1+7+8 არის 16. 6+1 ვიმახსოვრებთ აქ. და 4-ალი რუიანის ჯამი არის 32, იქაც 33, ესე იგი 326. ესე იგი ამათი ჯამი არის 326 და ახლა მჭირდება რომ 326 გავყო 4-ზე. რომ გავიგო საშუალო რა არის. 33-ში მოთავსდება 8 ჯერ, 32 და 16-ში მოთავსდება 4 ჯერ ზუსტად. -16 ტოლია 0-ის. ესე იგი გამოდის რომ ამისი არითმეტიკული საშუალო, არითმეტიკული საშუალო თურმე ტოლი ყოფილა 84-ის. ესე იგი, ჩემი საშუალო ქულა აი ამ 4 გამოცდიდან ყოფილა თურმე 84. 84 ქულა. კი ბატონო. მოდი ცოტა უფრო გავართულოთ. ცოტა უფრო გავართულოთ. ახლა ასეთი ამოცანა გავაკეთოთ. ესე იგი, ვიცით, რომ არითმეტიკული საშუალო 4 გამოცდის არის, იქ თუნდაც ამაზე 4 გამოცდის არითმეტიკული საშუალო, ცოტა უფრო ქართული იქნებოდა, მაგრამ არ აღშავს. არის 84. ეს ვიცი. და ახლა ასეთი რაღაც მაინტერესებს. რა უნდა მივიღო, ანუ x-ი არის რაღაცა რაც უნდა მივიღო, რომ საშუალო, ახალი საშუალო იყოს, თქვათ, 88. ესე იგი, რა უნდა მივიღო, რომ ახალი საშუალო გამოვიდეს 88. ახლა, მოდი დავფიქრდეთ ეს. 4 გამოცდის საშუალო თუ არის 84, ეს ნიშნავს, რომ 4 გამოცდის ჯამური ქულა იქნება 4 გამრავლებული 84-ს. ანუ აი ამდენი ქულა ავიღე ჯამში 4 გამოცდაში. ახლა თუ მე დავუმატებ რაღაცა უცნობი x-ს, ხო, რაც უნდა მივიღო მე 5 გამოცდაში. ეს იქნება 5 გამოცდაში ერთად დაგროვებული ქულა. ანუ ეს ხო არის 4 გამოცდაში ჯამური ქულა. ეს იქნება მე 5 გამოცდის ქულა, ამიტომ ეს გამოდის 5 გამოცდაში ერთდროულად დაგროვებული ქულა. ახლა ეს არის ჯამი 5 გამოცდის ქულების. მე თუ მინდა ამის საშუალო ვიპოვო, ეს უნდა გავყო ამათ რაოდენობაზე, ანუ 5-ზე. და მე ჩემი მიზანი ის იყო რომ ამის საშუალო ყოფილიყო 88. ესე იგი
ეს უნდა იყოს 88. ანუ პრაქტიკულად კითხო რომ დავსვი რა x-ი უნდა მივიღო, ისე წარმოვიდგინეთ თითქოს ეს რაღაც x-ი მივიღე და მაშინ ჯამი გამოდის 4-ჯერ 84-ს, ანუ პირველი 4-ი გამოცდის პირველი 4-ი გამოცდის ჯამურკულას. დამატებული ის x-ი რაც მივიღე და ეს რომ გავყო 5-ზე, ანუ ამათ რაოდენობაზე, უნდა მივიღო 88. და ახლა მოდი ნახოთ რისი ტოლი უნდა იყოს x-ი, ამოხსნათ ეს გამოსახულება. ორი მხარე გამომრავლოთ, მოდი ორი მხარე გამომრავლოთ 5-ზე და პარემ ეს რა იქნება, ეს იქნება 336, ხო? 336 პლუს x-ი ტოლი არის რამდენის? 88 რომ გავამრავლო 5-ზე იქნება 440. 440, აი ესე. და მაშინ x-ი რომ გავიგო, უნდა გამოვაკლო ორი მხარე 336. ესე იგი x-ი ტოლი გამოდის 104-ის. ესე იგი გამოდის რომ 104 უნდა მივიღო, თუ მინდა რომ მომდევნო უბრალოდ მომდევნო გამოცდაზე უნდა მივიღო 104, თუ მინდა რომ საშუალო ამ 5 გამოცდის გამოვიდეს 88. რაც არ ვიცი 104-ის მიღება შესაძლებელი თუ არის თუ არა. ზოგ ტესტზე არ არის ხოლმე. შემდეგ. მოდი ერთიც გავარჩიოთ. მოდი ერთი მაგალითიც გავარჩიოთ. თქვათ გვაქვს მოცემული ასეთი პირობა, რომ ისე 4 გამოცდის საშუალოა. 4 გამოცდის საშუალოა ისე 84. ვიცით, რომ სულ იწერება 6 გამოცდა. და ახლა მე მაინტერესებს ასეთი რაღაც. მაქსიმუმ რამდენზე შემიძლია ავიყონო ჩემი საშუალო. ანუ ძალიან კარგად რომ ვიმეცადინო და ასე შემდეგ და ძალიან კარგად დავწერო ორივე გამოცდა, მაქსიმუმ სადამდე ავწევ ჩემს საშუალოს. ეს ნიშნავს, რომ ორივე დანარჩენ გამოცდაზე უნდა მივიღო მაქსიმუმები, ანუ 100-ები. გამოდის, რომ თუ მინდა რომ დავთვალო ახალი საშუალო, უნდა ავიღო პირველი 4 გამოცდის ჯამური ქულა, რაც არის 4-ჯერ საშუალო, ანუ 4-ჯერ 84. ამას უნდა დავუმატო დანარჩენი 2 გამოცდის მაქსიმალური ქულა, ანუ 100 და 100, ესე იგი 200. და ამის საშუალო რომ დავთვალო, ეს უნდა გავყო 6-ზე, იმიტომ რომ ჯამური რაოდენობა არის 6. ახლა ნახოთ. ეს იქნება იგივე რაც 316 იყო, ეს 200-ია, ამიტომ 516 გაყოფილი 6-ზე. აი ესეთი რაღაცა. ახლა ნახოთ, რას მივიღებთ ამით. მოდი გვერდზე გავყოფ ამას. 516 გაყოფილი 6-ზე. 53-ში მოთავსდება 8-ჯერ. ეს იქნება 48. 56-ში მოთავსდება 9-ჯერ. ეს იქნება 94. ჩამოვიტანოთ მე 2. 20-ში მოთავსდება 3-ჯერ და ასე შემდეგ, ხო, სულ სამიანები წავა ამის მერე. ანუ განმეორებითი არის ეს. ესე იგი გამოდის, რომ მაქსიმუმებიც რომ მივიღო დანარჩენ 2-გამოცდაზე, მაქსიმუმ აუწიო 99.1-ზე. ჩემი საშუალო ქულა მეტზე ვერა. ესე იგი, აი ესეთი ტიპის ამოცანები კეთდება და ესეთი ინფორმაციას იძლევა არითმეტიკული საშუალო.